I chose Georgia for many reasons. მე საქართველო ავრჩიე ძალიან ბევრი მიზეზის გამო, განსაკუთრებით კი სილამაზისა და კულტურის გამო, რომელიც ქვეყანას აქვს. მე დიდ ბრიტანეთში ვიყავი, სანამ საქართველოში ჩამოვიდოდი. და როდესაც მე დიდ ბრიტანეთში ვიყავი, მე ჩავატარე კვლევა. The medical institution in Georgia. სამედიცინო ინსტიტუციების შესახებ საქართველოში, რამაც ძალიან დამაინტერესა. აღმოვაჩინე, რომ საქართველოს აქვს ძალიან კარგი სამედიცინო ინსტიტუტები. ამიტომაც მივიჩნიე, რომ ეს არის ძალიან კარგი ქვეყანა ჩემთვის. შემდგომში კი უკვე გავარკვიე მუსიკისა და ფოლკლორული მუსიკის შესახებ, რამაც განსაკუთრებით გამაოცა და მივხვდი, რომ ეს არის ის, რაც მე მჭირდებოდა. ამიტომაც ჩამოვედი ამ ქვეყანაში და ჩემი თავიც. რომ.